დებატები რო არ ყოფილიყო, ნამდვილად ვერასდროს ვისწავლიდი კითხვის დასმას. დებატები რო არ ყოფილიყო, საკითხებს ვერ დავინახავდი რამოდენიმე პერსპექტივით. დებატებმა მასწავლა ის, რომ ყველა საკითხი არის მრავალგანზომილებიანი, არ არსებობს მტყუანი და მართალი. Და არ არსებობს სწორი და არასწორი იდეები, არსებობს დასაბუთებული და დაუსაბუთებელი იდეები. ამის ცოდნა ნებისმიერი სტუდენტისთვის ან მოსწავლისთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. ეს არამხოლოდ აფართოებს თვალსაჩინოს, ეს არამხოლოდ უფრო მრავალფეროვანს და უფრო საინტერესოს ხდის სამყაროს. არამედ საკუთარი თავისთვის კითხების დასმას გასწავლის, საკუთარ უცდომელობაში ეჭიგებარება და ეჭიროგებარება, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით. მე მაგალითად სანამ დებატების ტურნირებში მივიღებდი მონაწილეობას, ძალიან ბევრ საკითხთან დაკავშირებით მეგონა ჩემი თავი უცდომელი და ძალიან ბევრ თემასთან დაკავშირებით მეგონა და აბსოლუტურად დარწმუნებული ვიყავი 100%-ით, რომ ჭეშმარიტებას ფლობდი. Მაგრამ დებატებმა მასწავლა ის, რომ არ არსებობს არც ეს ჭეშმარიტებები, არ არსებობს თემები, რომელზეც კამათი არ შეიძლება. Და ზოგიერთ საკითხთან დაკავშირებით, სადაც შეიძლება სრულიად დარწმუნებული იყო ან ძალიან კარგად მომზადებული იყო, შეიძლება ვიღაცა სხვა გამოჩნდეს, რომელიც უკეთესად არის მომზადებული და უფრო მეტად არის დარწმუნებული და შესაბამისად უფრო დამაჯერებელი არის. დებატებმა მასწავლა დამარცხება. მარცხთან შეგუება და მარცხის გადამუშავება, ეს არის ძალიან რთული რაღაცა ნებისმიერი ადამიანისთვის და დებატება მასწავლა დამარცხება და შემდეგ ღირსეულად ამის მიღება. მიღება იმისი, რომ ყოველთვის არა ვარ მართალი და ყოველთვის არა ვარ გამარჯვებული.